თავაზობენ. ამ წუთებში 6 მაისის პარკის ტერიტორიაზე მწნილის და მურაბის გამოფენა გაყიდვა მიმდინარეობს. ჯენი კვანტალიანი ისაუბრებს პირდაპირ ეთერში. ჯენი, დააგემოვნე? დავაგემოვნე, მინდა გითხრა და მოუწოდებ ყველა დიასახლის, ასევე მოვიდნენ 6 მაისის პარკთან და დააგემოვნონ მწნილისა და მურაბის ფესტივალზე გამოტანილი და გამოფენილი უგემრიელესი ნაწარმი მარნეულის. დეტალებზე უფრო ცალკე ჩვენ შეგვიძლია აღნიშნული გამოფენის ორგანიზატორს, თინათინ სამყურაშვილს გავესაუბროთ. მოგესალმებით, გაინტერესებთ რა პროდუქცია არის გამოფენილი? მე როგორც ვიცი, აქ არის დეგუსტაცია და ასევე გაყიდვაც. დღეს რა მონაკვეთში იქნება შესაძლებელი, რომ დიასახლისები მოვიდნენ, დააგემოვნონ და შეიძინონ თქვენი პროდუქცია? და მე ვიცი, რომ ეს სპეციალური ფესტივალის ფარგლებში იმართება და დაემთხვა ბათუმობას. მოგესალმებით. პირველ რიგში მადლობა ბათუმის მერიას, რომ მოგვიწვია და მასთან ერთად ვაკეთეთ მწნილისა და მურაბის ღონისძიებას. ჩვენ პირველად შარშან აღვნიშნეთ ეს ფესტივალი და საკმაოდ დიდი ინტერესი გამოიწვია. გადაწყვეტეთ, რომ რეგიონალური და ტრადიციული გაგვეხა და 2014-ში გვაქვს 10 ქალაქში და ბათუმობას წარმოდგენილები ვართ ბათუმში. რაც შეეხება თქვენს შეკითხვას ამ მარნეულის პროდუქტებთან დაკავშირებით, სასურსათო ქარხანა აწარმოებს 50-მდე დასახელების პროდუქტს. აქ არის მთელი პროდუქცია წარმოდგენილი. აქცენტს ვაკეთებთ ამ შემთხვევაში მწნილზე და მურაბაზე, როგორც დღის მთავარ თემაზე. რამდენი სახეობა არის წარმოდგენილი? ესე ზუსტად ვერ გეტყვით ახლა სახეობებით, მაგრამ გეტყვით, რომ გვაქვს კიტრის მწნილი, პომიდრის მწნილი, კიტრის და პომიდრის ერთად, ყავილოვანი კომბოსტო ძალიან გემრიელი, მურაბები, კაკლის მურაბა ძალიან ცნობილი, საზამთრო, სამოთხის ვაშლის, ჯემები გვაქვს ძალიან გემრიელი, კომპოტი, საწებლები, ტომატ-პასტა, რომელსაც ყველა დიასახლისი იყენებს და მინდა აღვნიშნო, რომ დღევანდელ ფესტივალის ფარგლებში შეუძლიათ, რომ სპეციალურ ფასად შეიძინონ მარნეულის სასურსათო ქარხნის პროდუქტები, შესაბამისად ყველა დიასახლის ვეპატიჟებით ჩვენთან საღამომდე დაბნელებამდე აქ ვართ, სადღაც 7-8 საათამდე გელოდებით. მადლობა. მე მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენი სტუმარი იყო აღნიშნული ფესტივალის ორგანიზატორი თინათინ სამყურაშვილი. ასევე მოუწოდებ პატარებსაც, აქ ანიმატორები მუშაობენ მათი განწყობისთვის. შემოგვიერთდით, დაიწყეთ დღე, თუ არ დაგიწყიათ ჯერ კიდევ, მოგიწოდებ, რომ დაიწყოთ შესანიშნავი განწყობით. მოკლედ გრძელდება ბათუმობა 2014, სხვა რიგი ღონისძიებების შესახებ უკვე მომდევნო გამოშვებებში ვისაუბრებ.